მოგი სამოდი ჩემო ძვირფასება და ჩემო კარგება, ჩემო მშვენიერება. ვნახო დღეს სამი ასეთი გაშლა. რას აი მისი საუბარი თავის თავთან, როცა არის მარტო. აი თქვენზე. რას ეუბნება თავის თავს? რას ფიქრობს მაგ დროს? ნახოთ, აბა ვკითხოთ ახლა ჩვენ. Ну, ჯერ პირველ რიგში სიგნიფიკაცია გავაკეთოთ. პირველ რიგში მე მინდა გავაკეთო. ხო, კაი, იყოს მაშინ ჯერ თქვენ შორის რა ხდება. მერე მოვძებნოთ ჩვენი მეფე, ნახოთ ახლა რა ხდება მის სივრცეზე. სივრცეში და მერე უკვე ვკითხოთ რას. მან არას ვკითხოთ, ხო, მან არა არ მოგვატყუებს. გვერდყვე 100%-იან. საბავ ნახოთ თქვენ შორის ახლა რა ხდება ამ ეტაპზე. ხდება. Ну, აქ უფრო მაჩვენებენ რა, ისეთ. აქ არის. გოგოებო, აქ რა ხდება? გოგოებო. აქ არის როგორი სიტუაცია? მაჩვენებენ ეგრე, რომ გამოვიდე ჩვენთან პენტაკლების ზედოფალი. პენტაკლების ზედოფალი არის ქალი, რომელიც არის თავისი საქმეებით დაკავებული. ეხან აქ გამოვიდა კიდე იმპერატორი, ამიტომ მე შემიძლია დავუშვა ერთი მომენტი, რომ აქ იქნება სიგნიფიკაცია, როგორი იცით, შეიძლება აი ამ პოზიციით თქვა, რომ ერთი პოზიცია იქნება ქალის, ქალი გამოვიდა, რომელსაც გაქვთ თქვენ ურთიერთობა. თქვენ ხართ გათხოვილი, რომ აქ იმპერატორი მყავს. და ეს ურთიერთობა შეიძლება იყოს სამსახურში. გაიგეთ რა ხდება? და თქვენ გაინტერესოთ, იმიტომ რომ ეს პიროვნება არის ვიღაცა ახალი, ვისაც თქვენ გაინტერესებთ ახლა. აქ პირველი პოზიცია აშკარად იქნება მასეთი, იმიტომ რომ აქ, ну, არის სამსახურში ვიღაცა, შეიძლება გითვალთ თვალებს. და თქვენ ფიქრობთ, რომ ნეტა რას ფიქრობს ეგ რა უნდა? კიდე მეორე ვარიანტი არის აქ ის, რომ თქვენ გოგო არის აქ, ну, მუშაობს სუ რაღაცა თავის საქმეებით არის დაკავებული. მაგრამ კიდე გაქვთ თქვენ რაღაცა ფიქრი, მაგრამ იცით ვიზე ადამიანზე, რომელმაც თავის დროზე, ну, თქვენ გიყვარდათ ეს ადამიანი ადრა, მაგრამ ამ ადამიანმა რაღაცა ისეთი გააკეთა, რომ, ну, რბილად რო ვთქვა, არასეც სიამოვნებდა. თქვენ შეიძლება უკვე დაშორებული ხართ ამ ადამიანზე. და მაგრამ ეს ადამიანი ეხლა თითქოს გამოჩნდა, ну, აქ როგორი მომენტი არის, იცით? აი ვისთანაც გამოჩნდა, შეიძლება даже ეს თქვენი ყოფილი ქმარიც იყო, ჩვენ რაღაცა ის დავიწყეთ ეს თემები ქმარზე, ხო, ყოფილი და შეიძლება ეს ამოთი ვთივდა, არ ვიცი, გოგოებო, მაგრამ აი ესეთი სიგნიფიკაცია ჩვენ გვაქვს. პირველი ის, რომ სამსახურში გითვალთვალებს ვიღაცა ადამიანი და ეს ადამიანი არის, ანუ რაღაც ახალი. კიდე არის აი ადამიანი, რომელიც თქვენ უკვისანს თქვენ ადრე გქონდათ სიყვარული, მაგრამ აქ თქვენ რაღაც დაშობა თქვენ იყავით ინიციატორი ამ ურთიერთობის დანგრევის, იმიტომ რომ თქვენ ძალიან გიყვარდათ ეს ადამიანი, მაგრამ დიდი აქ მოხდა რაღაცა მოგატყუა ამ ადამიანს, ну რაღაც ისეთი გააკეთა, რომ არასასიამოვნო, მოდეთ ასე ვთქვათ. ეს ადამიანი თითქოს უკვე, აი რო გითხრათ, რომ თქვენ ძალიან დაინტერესებული ხართ, არა ხართ ამ ადამიანი დაინტერესებული, მაგრამ რაღაცა ისეთი ენერგიებით მოვიდა კი ბატონო, საინტერესო შემიგი. ანუ ვერ ხდები თქვენ რაგი, აი უნდა მიხაროდეს თუ უნდა გავბრაზდე, აი ეგეთი რაღაცა, მაგრამ 4 ეს ადამიანი გოგოებო, ანუ ნახეთ, ვისაც ეხლა რეზონირდება რომ ხმარი, ანუ ყოფილი პარტნიორი, ხო, მნიშვნელოვანი პარტნიორი, ეს თავის დროზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი თქვენ ცხოვრებაში, მნიშვნელოვანი. შეიძლება მოვიდა ეხლა რაღაცა ესეთი, აი ეხლა ნახეთ, გამოგზავნილია იმისათვის, რომ რაღაც დაგეხმაროთ,
ქვენ რაღაც სიტუაციაში, ну, ვისთვის იქნება გოგოებო და წერეთ მე კომენტარებში, ვისთან რეზონირდება ეგ გაშლა დღეს. მაგრამ აქ თითქოს ადამიანი არის, როგორ იცით, განახლებული სიყვარულით. მაგრამ რო გითხრა თქვენ ძალიან გაგიხარდათ, მე აქ რაღაც ვერ ვხედავ. იმიტომ რომ აქ თითქოს რიცით როგორ არის, აქ დიდი ხანია თქვენ არ ყოფილ ხართ ვაფშე საერთოდ არ ქონათ არანაირი არაფერი, მაგრამ თითქოს ეს დამთავრდა ეს სიტუაცია ძალიან, ну, მიყვებიან თქვენ ისტორიას, რომ ძალიან ძალიან მტკივნეული თემები იყო და ასე შემდეგ. კარგი. მოდით ახლა ჩვენ გავახეთოთ კიდევ ნახოთ სივრცე, იქნება სივრცე უფრო გეტყვის თქვენ, ვიზე იქნება ეს გაშლა. აქ რაღაცა ორი პერსონაჟი გამოჩნდა. და რო არ დაგაბნიოთ, მაინც ნახოთ ახლა. იმიტომ რომ აქ რაღაც ახალი პერსონაჟი შემოვიდა ჩვენთან, ხო, თუ ატყობთ. რაღაც სხვანაირად ჩვენ მივდიოდით და შეიძლება თქვენ ცხოვრებაში ხდება რაღაც ცვლილებები და მაგითო მასაც შემოგვეჭრა, ხო? კარგით, ნახოთ ახლა ჩვენ. მეფე პირველი, რომელიც იქნება, ის გვეტყვის ეგ არის თუ არ არის, ხო? Ну, нахат хмале без дедопале. И как а могуდი თქვენ როგორც აჰა, გვერდზე. კი, გოგოებო, нахат შეხედეთ ახლა რა ხდება. Ану, აქ იქნება საუბარი ადამიანზე, რომელთანაც თქვენ გქონდათ, ეს იგი გავდასრულებული ურთიერთობა. ადრე ეს ადამიანი გიყვარდათ. მე ხა აღარ გიყვარდი. ოკეი. იმიტომ რომ აქ არის როგორი მომენტი, იცით? აქ უკვე თქვენ როგორ ხართ, იცით? აქ მე ვიკითხებოდი მეფეზე, მაგრამ აქ ამოდის ეგრევე დედოფალმა მაჩვენა, არა მე ჩემზე ლაპარაკებ. დაიგეთ? აქ შეიძლება იცით როგორი მომენტი არის? ადრე ამ ადამიანზე იყავით მიჯაჭვული ძალიან. ეს ადამიანი გიყვარდათ ძალიან, მართლა შემიძლია გითხრათ, აი მართლა. მაგრამ ეხლა უკვე როგორ არის, იცით? თქვენ ყველანაირად შეეცადეთ მაქსიმალურად, რომ ეს ადამიანი უკვე აღარც ახსენოთ საერთოდ. Всё, მორჩა. მე მივდივარ ახალ გზაზე. მე აღარ მაინტერესებს არაფერი ამ ადამიანს. აქ ეგეთი ენერგია მოდის. არაფერი მე აღარ მაინტერესებს ამ ადამიანს. Ну. იცით როგორი სიტუაცია და აქ თვითონ ორი ვეზე მიყვებიან, მაგრამ კიდე გამოვიდა მეფე. ორი იყო, ორი გამოდის ისე. შეიძლება ეცეთ როგორი მომენტი კიდე იყოს აქ, რომ თქვენ ის სიტუაცია, ის ყოფილი, ეს ყოფილი პერსონაჟი თქვენ უკვე всё დატოვეთ წარსულში. იცით თქვენ, რომ აქ არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ თქვენ პრინციპში შეიძლება უკვე სხვა ადამიანი წყავთ, რომელთანაც, ну, კარგად ხართ რა და ის უკვე აღარც გაინტერესებთ. კი, კი ბატონო, თქვენ ხართ უკვე სხვა გზით მიდიხართ, სადაც ძალიან კმაყოფილი ხართ იმით, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ახლა რაღაც ისეთი სიტუაციები, რა კიდე ორი ადამიანი, მაგრამ ну, მოდით მაშინ იქნება თქვენ გაინტერესებას უშუალოდ იმ ადამიანზე, ხო, რაზე ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე, აი თავის თავს რას ეუბნება ეს პერსონაჟი, როცა არის მარტო. გითხოთ. როცა არის მარტო, როცა რამეს აკეთებთ, როცა თქვა აკეთებს, როცა თქვა რამე დაკავებულია, ჩვენ ხოლმე სულ რაღაცაზე ვფიქრობთ, ხო? აი, აბა გითხარი, რას ფიქრობ შენ ახლა?
Ну, а именно манарас чуйнеба, ар шейцелеба, ар шейцелеба. Манарари за магари, ну, сет интимури ар, са даста ру ар шейлеба, маган цалиен, цалиен магари арис, закитхуашин. Ак нахат рахтеба, шефадет, Квен и Авид Амадамиани стоят сален, если дром Мирату Визахе, Хацар Сульши, Митору Акмачуни, Псро, Амаз, если Адамиани схватили сален, Шива, тут оба анализа, кетепс, Имасеро, Ратом, Квен, ай, Миатовет, Акшили, Баганкурцини, Бацкондат, Дидич, Хубисмирин, Имитору, Нахет, Эхамаги, Сипикревияк, Акшили, Баткони, Уртирта, Бороться, Дасруда, Эс адамьяни, махнат залин ганец дидам. И бидор ай титкос рогури момент, мага ми аргам ар гамоврит схавро, ак шейлеба мохта рагаца ме сами пирици, от шейлеба юко халат. Нахет, рамдет баналури арунда юкос маграм. Эс эхам ми хове китхебе, магас твитон распи кроп сам ситуация за ант квензе. Ак мачуне псро, Шейлиба даже болу периодчи, у кого-то ситуация конетро сексуалу рец моменты бит сагар конетро кура аг. Да, ну, диди ганс тэпи, о, диди, мартла ше мачу нэпсрут ки, исэц мачу нэпсрут залиян ви нервиу улет, залиян аэскан курцине баро и го, ви нервиу улет, залиян ак вигаца санган курцине баци, о, арам холоту кадыхла, уртирту биз дашлам. Магам, аха, мачунепс кидирас, он раз пикробзат квен, цалин сасурвелу кали, авит магисус, мага, ама ведрос, исети тав небарис, ра, эгисети калиеро, ай, румелиц акетепс имас рац мас унда, рогурц унда, вистана сунда да сада сундара, ай, гете рагаца тема. Магам, Квертхебес дедопали, джерсите, акарис цецхалис дедопали, о, эсарис, ай, цалиен, рогули, ицит, цалиен исите уцлиери сикали, усексуалу сикали, мимзидвели кали, мага, амшим тховаш, рада гавчерде, эс мачуне псро, упро рогуц тавнеба, адгада даасрула квелапери, ра, Магам, мехшират вихсенет ам ситуация с родцашен адекида миматова. А я сацухапс мага салиян. Имдро аку эчвелю гашор ико гогос гашор. Имдро сваташорес киде рогури моменты ойцет. Ну, ак дитки вилс мачуне псро, дзян ганица дэ. Имдро ак шейлиба манту гигалата тецоде троес гаництис магас. Маграм шейлева пикропс ро, но май усамар тут мечуба. Аркит, ну ты таба киде митхарит раз пикропс, киде спировне банкен гогозе. Киде раз пикропс. Ну, ак нахат раз пикропс, паташорис, эсадамияни, ак квеубне баром, айда ушлат ром, миссии не баро копили, эс адамьяни, арасодес, ар даангрелда ам оджахс. Имитом ром, титкос рогури моменти арис, ай бедит арис, эс, ки олапис ми ухедават, ро ак, ме сами пири оку киде мачунебен, иго, маграм, ме твитон майнц, арасодес, ар даангрелда ам оджахс, ра, ай арасодес, ме, Майнц, ай, рацарунда мумхтарего, ругуцарунда мумхтарего, ара. Да эхла укве, рагаца магас твитонац укве, шелева да гауш са сурвили да гитвал твалевс. Ай, моде таба вкитхот саэр, тот эхла шен ро пикроб ам гогозе. Рагинда ам гогостан. Рагинда ам гогостан, сидам дюлеши. Рагинда, ратом. Ну, все другие моменты. Арис, ама са интересы с первого рикши. Как туарат квен винме. И митомру нахат другие моменты. Рагинда, ши нам гогостан.
აი ხა თქვენ რო დაუშვათ მარტო იყოთ, ეს ძალიან კმაყოფილი იქნებოდა. რა გინდა შენ მითხარე? რა ზდები? რა გინდა? რა გინდა, რა გინდა, რა გინდა? მითხარი ხლა. მეუბნება რომ მე აქ ნუ ეგრევე ეს რაც გითხარით კი არის, მაგრამ აი კიდე ერთი პოზიცია. იცით როგორი მომენტია თითქოს? გინდა. თუ დაუშვათ თქვენ ახლა, ნუ იმის მერე, რაც ამ ადამიანს გაშორდით, თქვენ თითქოს რაღაც ესეთი განვითარება გაქვთ, რომ უფრო გახდეთ უფრო მიმზიდველი, უფრო წარმატებული, უფრო გაიზარდეთ, უფრო შეიცვალეთ. ანუ რაც მე წავედი იმის, ნუ რაც გაშორდით, ხო? მე მართლა შეიძლება თქვენ სოციქსელებს უყურებს, შეიძლება ვიღაცა რაღაცას უყვება თქვენზე ამ ადამიანს, იმიტომ რომ ეს ადამიანი ყველა ვარიანტში გითვალთვალებს, ყველა ვარიანტში აინტერესებს თქვენი ცხოვრება, თქვენ ყავთ თუ არა ვინმე, აი ეს აინტერესებს უეჭველი და აი ეს მაინტერესებს კიდე აქ რა. რა გინდა შენ? რაღაც ანერვიულებს ეს თქვენი კარგად ყოფნა. რატო? ნუ შენ რო არ წასული ყავეო, შენ იქნებოდი ჩემ, ანუ ეს როგორ არის, იცით? როცა თავიდან შეიძლება, ნუ ყובה ეს ადამიანი რო არ აღიარებს რომ იყო რაღაცა მომენტები, როცა ჩხუბიც კონერის გამოც დავშორდეთ რაღაც რაღაც რაღაც, მაგრამ ეხლა ნახე თქვენ რომ მიაღწიეთ რაღაც წარმატებას, ხო, თქვენ ცხოვრებაში, ნუ ყველას თავისი, ხო? ეს ეხლა თითქოს რას ფიქრობს, რომ არ შენი ბრალია, შენ რო არ წასულიყავე, მე არ წავიდოდი და ჩვენ მაინც ვიქნებოდით ერთად. და ეხლა თქვენ რომ ну, ეს მოსწონს რა, თქვენი ესეთი წარმატება მოსწონს და მეც ვიქნებოდი უკვე შენ ამასთან ერთად, ეგრო არ წასულიყო, ეს იქნებოდი ჩემი. რა იქით რა ხდება? და უკვე ჩვენ ერთად რაღაცას შეება მივაღწევდით, მაგრამ ამავე დროს ადგა და ზურგი შემაქცია ამ გოგოლო რა, ზურგი შემაქცია. და ну, ხო, და დაასრულა თვითონ. თვითონ, ანუ თქვენზე რაღაცა გულიწყვება, რომ მე ვეცადე, მე არ მინდოდა მისი გაშვება, მე ძალიან მიჯაჭვულიც ვიყავი, არ მინდოდა რომ კი ბატონო, იყო რაღაცა მომენტები, მაგრამ მაინც ის იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი. მაგრამ აი ასე გააკეთე და წავიდე. ანუ თქვენ გაფრაშეთ, რომ იმაში რომ დამნაშავე თქვენ ხართ. კარგით, მოდით და ნახოთ, ეხლა რა გრძნობა გაქვს შენ ამ გოგოსთან, გოგოს მიმართ? ну ეს ახლა გოგოებო იხსენებს რას, იცით? აქ კიდე რას მაჩვენებს, იცით? ანუ გრძნობას არ მაჩვენებს, მაჩვენებს უბრალოდ იმას, რომ მე ხშირად ვფიქრობ. მე ხშირად ვფიქრობ იმ პერიოდზე, როცა ჩვენ ვიყავით ერთად, როცა ну უყურებს ეთყობა სოციქსელში თუ გაქვთ თქვენ სურათები ყველა ვარიანტში, მაგას ათვალიერებს. და აი რო გითხრათ ახლა გრძნობა, სიყვარული და ეგეთი რამეები, არა. აქ იცით როგორ არის, რომ ну შეიძლება მომენტი ამაყება, რომ თქვენ კიდევაც კიდე თქვენ ესეთ რაღაცას მიაღწიეთ, თქობა, ხო? რომ მაგას ახლა ეამაყება, იმით რომ აი მე ვიყავი მის ცხოვრებაში, ხო, ხდებოდა, ანუ ეს იყო ჩემი ცოლი და უშო. აქ უფრო მეტად იხსენებს რაღაც თქვენ მომენტებს რა, აი აქ ეგეთი სიტუაცია არის რა. მაგრამ უფრო არის ახლა ის, რომ აი ძალიან კარგად უგრძნობ თავს ისედაც რა, როგორც ახლა ვარ. ну დაუშვათ თქვენ რო სიტყვაზე იყო თანახმარო, უბრალოდ აი თუნდაც მეგობრულ სექსუალურ ურთიერთობას, ეგ ლარზე არ იქნება და მე ისეთი ის, მაგრამ აქ როგორი მომენტი, იცით? მაინც იყავით ფრთხილად, იცით? ფრთხილად იყავით ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ აქ არის დიდი ისეთი ამას რა უნდა, იცით, რომ
აი სექსუალური ურთიერთობა თქვენთან უნდა გაიგეთ, ანუ დაუშვოთ ახლა აქ ცოლობას და რამეს არა, მაგრამ თქვენ თუ დაუშვოთ ახლა ეს ადამიანი შეხვდებათ ხო? ანუ შეხვდა, ეს ფიქრობს იმას, რომ აი მაგალითად რო იყოს ჩემი თქვა საყვარელი, უხალ იყო, ნუ უარეს ბევრჯერ არის ეგეთ სიტუაციები, ნუ დღეს რაღაც უცნაური ისტორია ვისი არის მომწერა თქო. როცა დაშორდებიან, მერე შეხვდებიან და მერე ახლა როგორც საყვარლები ისე არის. ამას ეს სიტუაცია აქვს. აი ეს უნდა ყოველ შემთხვევაში თქვენთან. თან მუდმივ საფუძველს. კარგი, მოდით ახლა რაღაც ესეთ არეულები აქვს ჩვენ, ეს რაღაც სიტუაცია, უბრალოდ რაღაც ჩვენ რომ მიუყვებით სხვა ისტორიები გვაქვს ხო, მაგრამ დღეს აი ასეთი ისტორია. მაშინ ამბე მითხარეთ ახლა საერთოდ რამე მომავალი თუ არის ამ ურთიერთობას, ну, რა ვიცი, მომავალი თუ. Ну, აქ გეუბნები, აქ მომავალი იქნება, როგორი იცით, სექსუალური კიბატონო, მაგრამ ისე ვისი სიტუაცია შეიძლება გამეორდეს, როგორიც იყო ადრე, რისგან თქვენ გაიგეცით, იქ ეს მოხდება ისე ვისე. Რომ მაგას რო ისე თქვათ სიყვარული სიყვარულობანა ეთამაშოთ. ამ ადამიანს კიდე ვიღაცა ყავს უკვე ჯერ ეს ერთი და შეიძლება თქვათ ახლა ბევრიც რო დაგიფიცოს სიყვარული და რაღაცები, მაინც იცოდეთ, რომ ეს ადამიანი არ არის აქ მარტო, მაგას ყავს ვიღაცები. ვიღაცა და ამიტომ უბრალოდ თქვენ რო ახლა ასეთი მიმზიდველი და მაგი ხედავს ეს ყობა, რომ ეს ამას უნდა, რომ თქვენ თვითონ ინიციატივა გამოაჩინოთ და საინტერესო. ანუ ნახეთ რა ხდება. Ну, ეს ადამიანი სხვადასხვა ძალიან მალავს, ძალიან მალავს, რომ თქვენზე ფიქრობს ეგა სულ. და აი როგორ არის ეს, ну, მე არ გეტყვით, რომ 24-7 თქვენზე ფიქრობს, მაგრამ თქვენ რომ თქვენზე რომ ფიქრობს კი, მაგრამ არავის არ ეუბნება სხვადასხვა ესეგა. ჩუმად. აქ ჩუმად არის ეგეთი მომენტები. არის. აქ როგორი სიტუაცია იცით, ნახეთ, მოხდა თქვენ შორის ეს სიტუაცია არასასიამოვნო. მოხდა. მაგრამ ადამიანს ალბათ აქ არ უნდა თქვენთან არ დაშორება არც არაფერი, მე თვითონაც აქ ეს ცხოვრება რო გითხრა დალაგებული აქვს, არა. და უბრალოდ იქცენებს კაი პერიოდებს, რომელიც იყო თქვენთან, მაგრამ ეგ არის, რომ ამისი აღიარება არ უნდა, არ არის არეთყოს ეგა, შეიძლება, ну, აი მარტო ხედავთ, ჩვენ გავიგეთ, რომ აი თქვათ, რომ ცუდათ ვარ და ნანობ და რომ შეიძლებოდეს დროს დაბრუნება და ვიბრუნებდი და ეხლაც, რომ რამე თქვენ შორის მოხდეს, სიტყვაზე თქვენ თანახმა იქნებით, რომ ну დაუშვოთ მაგასთან გააგრძელოთ ურთიერთობა, მხოლოდ ისეთი რო თქვა, აი სექსუალური დაუშვოთ ხო, უარზე არ იქნება შემიძლია გითხრათ, ამიტომ ну რა თქმა უნდა ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, თქვენი არჩევანი, თუ თქვენ ახლა თქვენთვის მისაღები, ეგ უკვე მე მასეთ არჩევებს არ ვაძლევს, ყველა თავის არჩევანს აკეთებს თვითონ. Ну, ай, ასეთი იყო დღევანდელი სიტუაცია, არ ვიცი მომწერეთ გელოდებით, იმიტომ რომ რაღაც არ გქონდა ჩვენ ეგეთი სიტუაციები, შეიძლება ახალი გოგოები შემოგრინდა და თავისი ისტორიები შემოგთავაზეს, ხო? და გელოდებით კომენტარებში, როგორც ყოველთვის, ყოველთვის კითხულობ, დიდი მადლობა ჩემო ლამაზებო თქვენი თბილი სიტყვებისთვის. ძალიან მიხარია, რომ თქვენ რეზონირდება ჩემი გაშლები და როსწავლოთ ბევრ რამეს. ესე ძალიან ძალიან სასიამოვნოა. თუ პირადი კონსულტაციები გინოთ, ამ ვიდეოს ქვეშ არის ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია, რომ მიკითხებენ ძალიან ხშირად Facebook-შიც მწერენ, რომ აი როგორ შეიძლება. აგიხსნით ყველაფერს. ამას დაგემშვიდობებით, მიყვარხარ ძალიან და მადლობა, რომ ჩემთან ხარ.